მზია ამაღლობელი არის სინდისის პატიმარი, მზია ამაღლობელი არის პოლიტპატიმარი, მზია ამაღლობელი არის სისტემის მსხვერპლი, მზია ამაღლობელი არის მსხვერპლი როგორც ქალი, მზია ამაღლობელი არის მსხვერპლი როგორც მედია მენეჯერი. და რატო? იმიტომ რომ მის მიერ დაფუძნებული ორგანიზაციის წინააღმდეგ, რომელიც ყველა კვლევით, საერთაშორისო თუ შიდა კვლევებით ეს არის ყველაზე მიუკერძოებელი მედია გამოცემა ამ ქვეყანაში, ამ გამოცემების გაჩუმება სურთ ძალადობრივი გზით, შანტაჟის გზით, პროვოკაციების მოწყობით, ფიზიკური ანგარიშსწორებით. მზია ამაღლობელი დაკავებულია არა იმის გამო, რომ მან მტკივნეული ბრჭყალებში სილა გააწნა პოლიციის უფროსს, არამედ მისი პროფესიული საქმიანობისთვის, იმის გამო, რომ ის არის დამფუძნებელი ორი კრიტიკული მედია საშუალებისა, რომლის საქმიანობაც არ მოსწონს ხელისუფლებას. კი, გინდათ გააუქმოთ არასამთავრობო ორგანიზაციები, დამოუკიდებელი თქვენ გაქვთ პოლიტიკური პოზიცია და პოლიტიკურ განცხადებას. კი, თქვენ გამომიყვანეთ მე ჟურნალისტური სტანდარტიდან, თქვენმა ხელისუფლებამ მოახერხა ეს. ასლან აბაშიძემაც კი ვერ შეძლო. პროკურორ შავი რაც გამოხატულდეს გამოიწვიეთ მანდატი. გავრცელებული იქნეს პატიმრობა. რუსებო! რუსეთის სასალაკო. მზია ამაღლობელი არის პირველი ქალი სინდისის პატიმარი საქართველოში. იმიტომ რომ მზია ამაღლობელი არის ჟურნალისტი, რომელიც ათწლეულებია თავის საქმიანობას კეთილსინდისიერად ასრულებს, ებრძვის უსამართლობას, იბრძვის მედიის სიტყვის თავისუფლებისთვის და დღეს ის სწორედ ამიტომ ისჯება. მზია არის სინდისის პატიმარი, იმიტომ რომ მისი გამოცემა ბათუმელები არის საქართველოში თავისუფალი, დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი მედიის სიმბოლო. მზია ამაღლობელი არის კრისტალურად სუფთა რეპუტაციის მქონე ჟურნალისტი და მედია მენეჯერი. ის ისჯება თავისი პროფესიული საქმიანობისთვის. ის დაკავებულია სრულიად უკანონოდ ყოველგვარი საფუძვლის გარეშე. შესაბამისად, მზია არის სინდისის პატიმარი. იყო პირდაპირი მესიჯი სასამართლოს სხდომების წინ ამ პოლიტიკური თანამდებობის პირების განცხადებები, რომ მზია უნდა დარჩეს პატიმრობაში, მაგრამ რა გოგო, არ ქნა რა. მზია. მზია ამაღლობელს აკავებენ, მზია ამაღლობელს ბათუმელების მენეჯერს აკავებენ. მზია არის საქართველოში პირველი ქალი პოლიტპატიმარი და სინდისის პატიმარი, იმიტომ რომ ის რეალურად დაკავებულია იმისთვის, რომ ქვეყნისთვის უნდა უკეთესი მომავალი და ებრძვის რუსულ რეჟიმს. სწორედ ასე უსწორდება რუსული რეჟიმი ადამიანებს თავისი შეხედულებების, თავისი იდეების, თავისი ქვეყნის სიყვარულის გამო.